Mi startup yerine olmayı dava getirmek çok zor bir dava fiyatı zor zannetler bulduk o da. İyisinden sıfır çöre bir yandı. Tarih parlazı parlazı rüşen olanı tu marfa bir yöntem bizden de kadar da tu ara robot zor bir yöntü çöğeni target nasıl bir yol var. Mesela rahatsız istek patra startup'ı marka CEO marka bahçı bu arka yaptı da yedim. Tu ega gindi de marfa gindi de kamri kardı. Çöğeni yazdı parlazı rüşen olanı. Bir o derdi ziyade katı yegamızı parla startup yerine. Ისე არის შემოსავალი, არის ხარჯი და ბალანსი მოიყვა დადებითი. როგორ დავთვალოთ ეგ სწორად ინვესტორებს აქედან რა ინტერესებს, თვითონ კლასიკური ფინანსები, რომელსაც ბიზნეს კოლებში სწავლობთ. ცოტათი განსხვავებულია იმისგან, რასაც ინვესტორები იქნებიო ენჯელ ინვესტორები ან ვენჩერები, განსხვავდება უფრო გამართლებულად და სხვა პრობლემებიც ხოლმე. და არის ძალიან მნიშვნელოვანი ამის თემა, თუ რა თანხას მითხოთ, რატო მითხოთ, რამდენ ხანში გავაფოგებაზე რეიჩუენის წერტილის აზრი და ასე შემდეგ და ასე. დღეს ყავს ჩემი აზრით ყველაზე რელევანტური ადამიანი ამ დასასაუბრად, რომელიც ძალიან დაკავებული იყო, იმიტომ რომ გაბო სტარტაპი არის ფოტორატორი, ვინიცით ფოტორატორი, ამ აღმოჩენს მაგას შეიძლება. ფოტორატორი არის ერთი ძალიან მაგარი სტარტაპი, რომელიც არის გაბო დივაისები, აპარატი, რომელიც იღებს ფოტოს ან იბეჭდავს ინსტაგრამზე და ასე შემდეგ. მოხერხდა შედა არ მარტო ეს უფრო რომ ვილიამსის გამო არ იცავა ეს ყველა ეს ნაიც მომახდა და რაც მნიშვნელოვანია ვერ თხოვება უბრალოდ იმ ამერიკა გამოდგა რომ რაღაც ძალიან პრაქტიკული მინდა იყოს ჩვენი ჩვენი ინტერაქცია ან შეკითხები ეცადეთ რომ მაქსიმალურად დავუსვათ თუ რა მინდა მას დაგასტარტებთ მე ზუსტად თქვენი რეჟიმში ვიქნები პროექტზე ინტერესებს და მოდი დაში დავუკრათ რომ გავალმოთ ეს შედარებით
ატივია რადგან ადგილობრივ ბაზარს ეხება და როგორც ერთთან ყოფ გიწევს ურთიერთობა მომენტთან ყოფ მის მიწდენა უფრო ადგილი ამ თემაში იმიტომ რომ ერთიმეზე რო ხარ ით თქვათ თვითონვე აპირებს დავს ეს აპარატი იმიტომ რომ ყველას მიაქვს ეს ფოტო და მომახულობენ და ხედავენ როგორი აქტიური იყო თქვათ ეს წვეულების განმავლობაში ნუ მე ვიკავშირდებიან და მოკლედ მემოგრამი დღეს არის ჩვენთვის ქეშკაუის თქვი ეს ტერმინია ფინანსებში ამ შეიძლება იყოს პროექტი რომელიც ფულის შემოტანი არ არის ამ პერიოდში და შეიძლება კონდეს პროექტი რომელიც გარჩენს ანუ თანხას გაძლევს იმისთვის რომ იარსებოდა ეხლა თქვა გაძლევს მეორე პროექტიც მოკლედ ესაა ჩემს შესახებ მაგრამ მქონდა კიდე ბავშვობაში ეს იყო სადაც 10 წლის წინ ერთი სტარტაპი დავიწყეთ რაღაც fast food-ის ისმოდან hot dog-ებს და სენდვიჩებს აკეთებდით მაგრამ ავიდან ჩანასახში ვერ მოვიდა იმიტომ რომ არასწორი ლოკაცია ქონდა შერჩეული ეს იყო ვაგზალზე მეგონა რომ ბევრი ხალხი დადიოდა მაგრამ ბევრი ხალხი დადიოდა არის ბევრი ხალხი ამან წნილს რომელიც იყო ბეგობი დიდა ეცურებოდა ჩვენი hot dog-ი აი ეს იყო დაახლოებით საათზე 6 თვეში იყო პირველი ფეილი და ნუ პრინციპში ფეილიც ესეთი გარდაუვალი ნაწილი წარმოსვლის და როცა რაღაცა შეწყვეტს ავტომატიკო იმისთვისაც მომასაში და მიმეორებენ და ცხოვრი ისიც რომ წაიკითხოთ ყველა ამბობს რომ ფეილი ფეილი მაგრამ მე არ მომწონს ეგ ამბობა და ფეილი ცუდია ეხლა რაც შეეხება თვითონ ფინანსებს და დღეს რაც უნდა ვისაუბროთ სტარტაპის დაფინანსებას ძალიან რთული და ესეთი დიდი თემა რომელსაც ცივი ამ საქართველოსში რომ დაგჭირდეს ახლა შენ სტარტაპის valuation-ი ან შეფასება ფაქტიურად ვერ ნახავ ვერც ადამიანს და ვერც კომპანიას რომელიც ბეჭდს და აკანს რომ ამ კომპანიის რეგულება არის სიტყვაზე რაღაცა X თანხა თუმცა საზღვარგარეთაც ძალიან რთულია ამის ეთება და რატო ანუ სტარტაპი არის კომპანია რომელიც ერთად ინოვაციებს ემსახურება და ანუ ესე არ მიიღება ყოველ შემთხვევაში დღესდღეობით თანამედროვე რაღაცა ახალს უნდა აკეთებდე და პროდუქტს გვირდე ისეც, რომელიც საინტერესო იქნება თავის ინოვაციურობით ამ ბაზარისთვის. შესაბამისად, არ არსებობს შესაძამისი ამ სფეროში, ხო, ანუ შენ რო სიტყვაზე ხმი რაღაცა ჩატი თქო, სიტყვაზე შექმნი WhatsApp-ი, ხო, ანუ WhatsApp-ი მაგამდე იყო ანუ არ არსებობდა ეგეთ რაღაცა, მსგავსი სიდიდის კომპანია, რომელიც ამას აკეთებდა და შენ შემოდიხარ ბაზარზე და ამბობ რომ მე ცოტახანში დავიპყრო ბაზარზე. შესაბამისად ამ კომპანიის შეფასება რო გააკეთო, შენ გიწევს ასე ვთქვათ მარჩიელობა და რაღაცა სხვადასხვა ციფრების ერთმანეთთან შედარება, რაც ის შემთხვევაში ასე ვთქვათ მაინც მოლაპარაკებამდე დადის ანუ venture capitalist-ი საბოლოო ჯამში თანხდება მაგიდაზე და ხდება ამ ციფრების შედარება. მოდი მე დავიწყებ მაშინ თავიდან და ვიტყვი თქო რა არის ის მნიშვნელოვანი უწყისები რა რასაც ყოველი კომპანია გააკეთებს თავისთვის და მე თქო რას უნდა აქცევდეს ყურადღება კომპანია, ნუ რას უნდა უყურებდეს შეიძლება რომ ეს valuation-იც რაღაც ანუ ახლოს იყოს რეალობასთან. ანუ არსებობს შეიძლება ან ფინანსისტი არის მე ამ დაბაში ვის აი ორი ადამიანი და არა შეიძლება ხომ ვერ ვთქვა ბალანსი მოგებას და არის ყველასთვის ის იყოს ანუ საიდან დავიწყოთ ხო კარგი მოკლედ არსებობს აღრიცხვის სტანდარტები მსოფლიოში და ამ სტანდარტების მიხედვით კეთდება ზოგადად ფინანსური აღრიცხვა ისე რომ არის სამი ძირითადი უწყისი, რომელსაც ყველა კომპანია უყურებს და რომელსაც მიხედვითაც კეთდება კომპანიის თქვა შეფასება და საბოლოო ჯამში გაგება იმისა მომგებიანია თუ წამგებიანია. პირველ რიგში დავიწყებ cash flow statement-ით, ამ cash flow-ს უწყისით. ესა ფულადის აღწერის მოძრაობის უწყისით დავწეროთ. cash flow არის უწყისი, რომლის მიხედვითაც კომპანია
ხდება, თქვათ, ფულადი სამსრების როგორი მართვა აქვს. ანუ სიტყვაზე შეიძლება კომპანია იყოს მომგებიანი ან არ იყოს მომგებიანი, მაგრამ ფულადი სამსრების მოძრაობის უწყეში ეს სხვანაირად აღიქცება. ანუ ფულადი სამსრების მოძრაობის უწყეში შეიძლება შენ ძალიან მეორე ფული გჭირდეს პერიოდის ბოლოს, მაგრამ მომგებიანი არ იყო და პირიქით. შემდეგი ანუ მე შევხედები უფრო დეტალურად ისაუბრო ამაზე. შემდეგი არის მოგებას არ არის უწყისი. Income statement-ი, რომელიც განსაზღვრავს უშუალოდ კომპანიის მომგებიანობას და არის ბალანსი, რომელიც იჩვენებს კომპანიას რა აქტივები აქვს და რა ვალდებულებები. ანუ შენ თქვა შეიძლება შემოსავალი კონდეს სიტყვაზე 100 მილიონი დოლარი და ამ შემოსავალს აგენერირებდე თქვა 20 მილიონი დოლარის აქტივები. ან შეიძლება სულაც არ ქონდეს ამდენი, იმიტომ რომ სერვისზე დაფუძნებული კომპანია იყოს. და ამ შემთხვევაში თანამედროვე ამ სტარტაპ კომპანიებს შემოსავლების დაგენერირებას ახდენენ ამ ძალიან დაბალი აქტივები. რაც ასევე მიმზიდველი არის სტარტაპ კომპანიების ინვესტირებაში. მოკლედ, მოდი ახლა შევხედოთ როგორი ყოფა, თქვა cash flow statement-ი, მე როგორი ყოფა დეტალურად. ერთი სრული იმათ არის, ძიმის დეტალები. თუ არის შესაძლებელი, რომ აი ყველაზე დამი კომპანიას აღვიძებდი, მაგალითად ბავშვების ქუჩაში კი ბატონო, შეგვიძლია ეს მაგალითი. აი, შენ იმ მაგალითზე რო გითხრა ქეშფლოუში, არიცხები ფიგურირებს. კი ბატონო, ფიჩი და ბალანსი, რა? კარგი, კარგი, მე გავაკეთე. თუ დაანახე. აა, დავამატეთ იმას, რომ ანუ ეს ტიპის ლექცია თუ რა დავაკეთე, ჩემთვის შირი არ არის რაღაცები, ისიც აუდიტორიაში ვისაუბრებ, მაგრამ ესე თანდათან მიმოშვებით, ხვეწოთ, რა ვისაუბროთ და რაზე გავაკეთოთ აქცენტები. მოკლედ, cash flow statement-ი ან ფულადი სახსრების მოძრაობის უწყისი, როგორც წერა მასენტ, ამ განსაზღვრავს შენ უშუალოდ რა ფულს აყრია, თქო, ანგარიშზე რა ფული ქონდა, რა ხარჯები გასწიე და თქო, ანუ ეს cash flow statement-ი იყოს შემდეგ მოხდება. ფულადი სახსრები შემოდინება ძირითადი საქმიანობიდან. ან თქვა ჩვენ გვაქვს იგივე აი ლაშა შემოთავაზ პოს ყველაზე მარტივი რაღაც მაგალითი მოვიღოთ UCMS Pay კომპანია როგორ გიხსენით კომპანია რაღაცა ეს ფოტოგებს ვიდით მოკლედ სახლაც რა ჩემი cash flow იქნებოდა ესეთი რომ ჩვენ გავყიდეთ დღის განმავლობაში თქვა 10 ცალი ფოტოები და ან თქვე როგორც ესი cash flow იყოფა როგორც სხვა უწყისები მიღებული სტანდარტია თვეების მიხედვით დაიწყოს და იყოს და დღეების მიხედვით ჩაშლა არ არის აუცილებელი. თქვა, ანუ პირველი რაც cash flow-ში წერება არის შემოსავალი, ფულადი სახსრები შენ რაც მიიღე ძირითადი საქმიანობიდან. კარგია თუ ძირითად საქმიანობებს უფრო ჩაშლით და დეტალურს გააკეთე. თქვა, ამ შემთხვევაში თუ მე ვთქვა გავყიდე 10 ჰოთდოგი და 5 სენდვიჩი, ძალიან კარგია და მე სხვა ანალიზებით თუსაც გამოგაგება თუ ამას ჩაშლი და დაწერცალცალ ეს ყველაზე შემოსავალი ერთი და შემოსავალი ორი. დავიმახსოვროთ რომ აქ იწერება მხოლოდ ძირითადი საქმიანობიდან მიღებული შემოსავალი. ამ თქვა პირველი შემოსავალი იყო 10 ლარი, მეორე თქვა 5 ლარი. შემდეგ როგორც ანუ მე ჩვენ შეხვდება მოგება ზარების უწყიში მსგავსი პუნქტები, თუმცა იქ ნახავთ თუ რა განსხვავება ამ ორ უწყის შორის. შემდეგ აქ ნახულობთ ჩვენ ძირითად კომპონენტებს, თუ ანუ რა დანახარჯები გავიღებთ ჩვენ ჰოდოგის წარმოებისთვის, ან პირდაპირი დანახარჯები, რა შეგვა შეიძლება სოსისი, შეგვიძლია ხახვი და ასე შემდეგ, მსგავსი ხარჯები იწერება შემდეგ პუნქტში. ამ რაც დაკავშირებულია თვითღირებულებასთან. შენ ანუ ესეც ჯობია რომ თქვა რაც შეიძლება უფრო ჩაშლილად იყოს, იმიტომ რომ დაგვეხმაროს შემდეგ ანალიზი კიდევ უფრო. ხარჯები რომ დაკ თვითღირებულების ხარჯები. ანუ UL-ში ხური როგორ დაქირავდა. ხო, არა, ეგ არის წერება, აქ იწერება უშუალოდ აი
სოსისი თქვა, ხარჯები, თვითონებული ხარჯები, სიტყვაზე ქვევით გამოვყოთ. სოსისი რამდენი იყო, თქვა ციფრა 3 ლარი დაიხარჯა ამას. შემდეგ უკვე გადავდივართ იმ ხარჯებზე, რომლებიც დაკავშირებულია პირდაპირ არ არის მიმული ჩვენ პროდუქტთან, ანუ ეს არის ფიქსირებული ხარჯები, ხარჯებს, რომელსაც ვერაული გვერდს მაგალითად ჩვენ ფირავთ ჯიხურს, არ აქვს ჩვენ ჯიხური და ამ ჯიხურის ხარჯი არის ის თანხა, რომელიც ყოველდღურად ჩვენ უნდა ვიხმართოთ. და თქვა თაიც გავსი ხარჯებს შეიძლება კონდეს კიდე კომუნალური ხარჯი, იყოს კიდე ხელფასი გამყიდვის და ასე შემდეგ. გავსი ხარჯები იწერება შემდეგ გრაფაში და ამას ვიყენებთ ფიქსირებული ხარჯების ფულადი სახსრების უწყვეტში ნაწილი ფიქსირებული ხარჯებისთვის. აქ შეგვიძლია ჩავწეროთ თქვა იჯარა ამ შემთხვევაში და ეს არის იქოზე. ამ ძალიან ცოტა ჩავწეროთ, დღეში ჩავწერე 10 ლარი, ან თქვა გავაგებავთ 1000 ლარი ხონდა, აქ ხონდა 500 ლარი და 300. ხო, აი ნახოთ როგორ ფრეიში გავდივართ და რა დამემართა მე. ჯერას ვიგდი თქვათ ხელფას ბანკიგვის სიტუაცია 300 ლარი და ამ აღხედავთ რომ პირდაპირი საქმიანობა ამ პროექტთან ამ კომპანიის იყო რეალურად ამიტომ და სადაც დარჩა გავიყვანოთ მოტიზალოში ზალოში თავმანი ეს სხვა ხარჯები სხვა ფიქსირებული ხარჯები თქვათ მიტანა ანუ მე მქონდა რაღაც დილუერის ვაკეთები, ეგეთი კი დამკვიდა და გვასწამთ ბენზინს და ასე შემდეგ და ესეც იყო თქვათ 400 ლარი. რა მომიდა ახლა 1500-ს გამოვაკლოთ. 1500-ი გამოვაკლოთ. ანუ 0-0-ი გამოვაკლოთ ფაქტიურად, აქ რომ ჩვენი საქმიანობა შემოსავალი там вот იყო არის საერთოდ დარც მოგებაში იყო ანუ მოგებაში და ამ ფული საერთოდ აღმოჩნდა მე იმისთვის რომ თქვა სესლი თუ მქონდა მე სიტყვაზე ავიღე პირადი სესლი და თქვა შეკონდა კიდე საფდელი 300 ლარი. ხო აქედან ხედავთ რომ ამ თანხა საერთოდ ვერ მომსახურებდი მე რა და შემდეგ მოდის უკვე ფინანსური საქმიანობა cash flow-ის შემდეგი პუნქტი არის სადაც უკვე ჩანს რომ მე რამდენი ფული მოვიტანე ჩემი ჯიბიდან ან როგორც დამფუძნებელი ვარ რამდენი ჩავდი ამ კომპანიაში ანუ აქ ვთქვათ მე დასაფინანსებელი მქონდა ვთქვათ სესლი მქონდა კომპანიის ხო სესლი გადასახდე რომელსაც აქედან ჩანს რომ მე ვერაფერს გადავიხდი თუ არ მოვიტანე საფინანსო ფული და სესლი მაგ ვთქვათ გადასახდელი 250 ლარი cash flow ვერასდროს ვერ იქნება მინუსი იმიტომ რომ თუ სესის ფარავ ესე იგი შენ ეს თანხა საერთოდ დააფინანსე, ხო? შესაბამისად, აქ ემატება უკვე ფინანსური საქმიანობიდან ახალი პუნქტი, ეს არის სესლის დაფარვა და ამის დაფარვა თუ ხდება, თქვათ, შენი კონკრეტული შენი ჯიბიდან მოტანილი ფულით, ესეც აქ იწერება დამფუძნებლის შემოსავალი. ანუ 250 ლარი მე მოვიტანე საფრიდან იმისთვის რომ გადამეხადა ეს ეს. თქვათ შეიძლება ამას კიდე დაემატოს ისიც რომ მეკონდეს რაღაც აქტივი თქო მანქანამ ყავდეს ბალანსზე ანუ რომელთაც მე თავიდან დავიწყე თქო საქმიანობა და ამ მანქანით დავატარებდი რაღაცებს შეიძლება ეპრესაც ავდგე და მე ეს მანქანა გავყიდო. ეს გაყიდო ხო სადღაც უნდა აისახოს რომ მე გავყიდე მანქანა და შესაბამისად ეს შემოვიდა ფული. ეგ თანხა რა თქმა უნდა არ ჩაიწერება ძირითად შემოსავლებში მიღებული მიღებული ციფრებში და ეგ მაგისთვისაც არის ცალკე გრაფა, რასაც ვქვია საინვესტიციო საქმიანობიდან მიღებული შემოსავალი და ამას ჩავწერთ აქ ცალკე და ხო, ეგ ბოლოში გავდივართ, ანუ აქედან აქ დაემატება მე, შეგვიძლია ეს ბოლოს ჩაწერო პირველ საწყისი ქეში, რამდენი იყო? ამ შეიძლება დაიწყო საქმიანობა, შეიძლება წინა თვეიდან გამოყო. ხო. მოკლედ თქვა თუ აქ ქონდა მე
საინვესტიციო საქმიანობიდან მიღებული თანხა, ანუ ამას სიტუაციაზე აქტივით უკავშირდება 3000 დოლარს. გამომიდა რომ რეალურად მე აქ ქეში 3000 ლარი დამჭარდეთ ბოლო საბოლოო ფული რა. თუმცა ამას დაემატება კიდე წინა თვეში რაც მქონდა მე საწყისი ბალანსი. თქვათ წინა თვეში შეიძლება ჩემი ოპერაცია მოგებიანი იყო და იქნებ 200 ლარი დამჭარდე. ანუ რეალურად მე თვის ბოლოს დამჭა 3200 ლარი. ანუ თუ სწორად მომდევნო თვეში ეხა რომ იშო მე ხო, ანუ cash flow-ში ეგრე გამოვარო. შემდეგ თვის იმაზე რომ გადავალ, მომდევნო თვეზე. მე აი ეს ნარჩენი თანხა, აქ 3200 ლარი რაც დამრჩა, უნდა გადავალო აქეთ. შესაბამისად, აქაც უნდა ჩამეწერა მე 200 ლარი საწესო თანხა. საწესო თანხა და ვიწყებ უკვე შემდეგ თვეს ამ ნარჩენიდან რაც წინა თვეს მე მივიღე. ვალუეიშენის გაკეთება იქ
რა შესაძა არის ის რომ ის მიხედვით გააკეთე ანუ ანალიზ რო აი სიტუაციაზე წინა კომპანია ესეთი არსებობდა და გაიგინა სიტუაციაზე 2 მილიონ დოლარი და 3 მილიონ დოლარი და ასე შემდეგ თუ ეგეთი პრეცედენტი არსებობს და კომპანია გასული არის თუმცა ბიჟაზე, ანუ ბიჟაზე როდესაც გამიხარ, შენი კომპანიის დატო ძალიან მარტივია, იმიტომ რომ იცი აქციის ფასი და ყველა მაჩვენებელი გააკეთე. შესაბამისად შეიძლება შენი კომპანიაც დაახლოებით რაღაც კოეფიციენტებით მიუსადაგო იმ კომპანიას და გაიგო რა მასშტაბს დაიკავე ბაზრისას და ანუ უკვე მარტივია შეფასება, მაგრამ როდესაც ესეთი რაღაც არ არსებობს და შენი ინოვაციური პროდუქტი, მაგ შემთხვევაში მაინც აკეთებ ამ შემოსავლების cash flow-ს ნაწილს და ბალანსსაც ასევე აკეთებ, თუმცა ისე რომ გეუბნები ამ მოლაპარაკების საგანი არის ის დაწეს ინვესტორი რომ მოვაშენ მოლაპარაკებაზე, იმასაც ესეთ უნდა კონდეს გაკეთებული შენი კომპანიის დაახლოებით valuation-ი, ისე რომ იმაზე დაბრუნდით რომ თქვა რაღაცა გეკმას, შენ რამდენიმე შეასრულებ და შენც უნდა კონდეს შენი მაჩვენებლები. და შემდეგ მიდის უკვე საუბარი იმაზე, თუ თქვა რამდენი შესრულებადია ეს. არის რამდენიმე ტიპის შეფასება სტარტაპის. აი შენ როცა ინვესტიცია მოიხდებ რა, ფოტოგრაფი. რა გქონდა კონკრეტულად და მარტივი რამდენი ფოტოგრაფი დავიდითო პირველი წელს განმავლობაში და რამდენ დაფრთხობით ივარაუდები, რომ ერთი რაც მეშინდა ხრა გააჩინე ხო მეგობრებო. აი აი მაგალითია და გეტყვი, იმიტომ რომ აი იგივენაირად იყო, რომ ჩვენ როდესაც მივედით ინვესტორთან, ამ შემთხვევაში კოეგა სტარტაპობა კიდევ ვესაუბრებოდი უკვე დაფინანსებაზე, ისინი დაბნეულები იყვნენ და არ იცოდნენ შეფასება საიდან გააკეთებინა, წავიდნენ იპოვეს რაღაცა კომპანია ისრაელში, რომელსაც თხოვეს, რომ აი შეგვიფასე ეს და ეს კომპანია რა ეს საქმიანობენ, ეს არის მაგათი ძირითადად შემოსავლებსაც გეკვანდა. ჩვენ მოგხოვეს ციფრები ჩვენი გეგმების, რომელიც მივაწოდეთ. მე ვთქვი რომ გავყიდეთ თუ წელიწადში პირველ წელიწადს ხომ განსაზღვრული რომ გავყიდე 5000-ს და შეტანილი მქონდა რომ ჩავატარებდი აღარ მახსოვს ეგა რაღაც X რაოდენობის ივენტს, ანუ სულ მქონდა 3-ნაწილი დაყოფილი რა, ერთი იყო აპარატების გაყიდვა, მეორე იყო ივენტები და მესამე იყო რომ ამ ფოტოგრაფებს დავგამდი ჩვენ თან ქუჩაში. ეხლა რო გავუგზავნოს ეს მონაცემები და ჩვენი ამბიციები ინვესტორს, ინვესტორმა რო ჩახედა და ბოლოს ჩვენ რო გვაჩვენეს ეს შეფასება, იქნა საერთოდ ამოღებული იყო ეს ნაწილი, რომ ჩვენ გავყიდით ამ აპარატებს, იმიტომ რომ არ დაიჯერე საქართველოსგან, ანუ გავსი რაღაც ტიპის თანამედროვე ინოვაციური, არ ვიცი რა და როგორ ეს აპარატი გაყიდა, შეუძლებელია და საერთოდ წაშლილი იყოს რა. მაგაზე მე დავჭიქით ჩვენ ვისაუბრეთ, გავაკეთეთ რაღაც ეს მე ვარწმუნებდი რომ კი გავყიდით, ისინი მეუბნებიან ვერ გავყიდით, მოგლედით და ესე წავიდა ვაჭრობა რომ ბოლოს დატოვეს მარტო იმენთებიდან მიღებული შემოსავალი და დატოვეს ის ქალაქში განთავსებული კიოსკი. თუმცა როგორც შემდეგ აღმოჩნდა, პირველივე თვეს მიიღო 7 შეკვეთა და რაც ეგრევე დაიწყო. ანუ პირველი თვის მერე ჩვენი ვალუეიშენი უკვე სხვა ციფრი იყო, თუმცა მოლაპარაკება უკვე მიღწეული იყო, ხელი ჩამორთმეული, მოწერი ხელშეკრულებს და იმას ვერ აღშეცვლიდი. მაგ შემთხვევაში შეგვიძლია თავი დაისწრო ისე რომ ხელშეკრულებაში გაწერო რომ თქვათ აი შენ არეთ ამბობი რომ მე ამას შევწყვით, ხო თუ თქვათ ამ მაინსთან ამ რაღაც ჩეკპოინტს მივაღწევ, მაგ შემთხვევაში ვალუეიშენი შეიცვალოს. თუმცა მაგის შესაძლებლობა უკვე ჩვენ შემთხვევაში არ იყო, იმიტომ რომ თქვათ პრაქტიკაც არ არსებობს რომ ესე ვაჭრო ინვესტორ საქართველოში და სხვადასხვა თქვათ ეს დივერსიები აკეთო ხელშეკრულებებს. ნაწილების ამბავში შეგეკვლათ პრობლემა. ეს პრობლემა ეხლა ძალიან დიდი პრობლემაა ჩვენ ანუ ვიღენეთ ის
ისეთ ნაწილებს, რომელიც ინტერვიუ აიღო, რაც ძირითად წამყვანი ნაწილია ამ ჩვენ კიოსკში, აქ არ იკითხავს და იწევს მაგის ჩამოტანა და ასევე ჩამოგო ყველა მისი კომპონენტი. შესაბამისად, ეს არის მისი თვითღირებულება და ფასნამატი როგორ კეთდება. ჩვენ ავიღეთ ბაზარზე კონკურენტები, ვინც ვთქვათ ამ სფეროში ჩართული და ესეთები არის ფოტოჯიხურები, რომლებსაც აწარმოებს ვთქვათ ყველას დიდ წარმოებელი ინგლისური კომპანია KISS, ესეთია. სხვათაშორის გასულია IPO გაკეთებული და არის ივაჭრება მისი აქციები კონკრეტულად ვთქვათ და ნახეთ მათი ჯიხურები რა უნდა. ასევე ნახეთ სხვა კომპონენტების ჯიხურები და ახლობელი ტრანსფერები იყო და ავიღეთ მინიმალური თანხა, ან მინიმალური ფასი უფრო სწორად და მაქინა გამომდინარე გავაკეთეთ ჩვენი ფასის წარმოქმნა. თუმცა მე რეალურად ჩვენ კიდე დავაკეთეთ ფასი, იმიტომ რომ ბაზარზე ახალი რო შეგიხარ, იწევს რაღაც მოქმედების გაკეთება. თავიდან შეიძლება საერთოდ არ იყო მოგებიანი და ზარავზე იმუშავა, თუმცა მოიზიდო ბევრი კლიენტი, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია სტარტაპისთვის. სიტყვაზე აი WhatsApp-ი ვახსენე, დღესაც არ აქვს გამოკვეთილი რაში აკეთებს ის ფულს. დაიწყეს თითქოს 1 დოლარი უნდა მიიღულიყო subscription-ი, თუმცა ეხლა ის მოხსნეს, იმიტომ რომ არ იმუშავა და ხალხი მარტივად გადადის კომპონენტის აპლიკაციაზე. და ასე შემდეგ, იგივე Instagram-ს ძალიან დიდი ხანი არ ხონდა ეს მონეტიზაციის სქემა და ეხლა შემოიღეს, მაგრამ ისინი ფასობენ თავისი მომხმარებლების რაოდენობით. გაგონილი ახლა ხანს გაიყი და მასკარადი აპლიკაცია. თუ არ გაგვაწერი გადავწეროთ, ბევრს ხალისებ და ეს მასკარადის აპლიკაცია Facebook-მა ერთ-ერთი წინ იყიდა 150 მილიონად. ეს არის 5 თვის შექმნილი კომპანია, რომელიც შეიქმნა ჰაკათონზე ორი ბელარუსი ბიჭის მიერ. ინვესტიცია აქვს სულ მის ინვესტორს ჩამდებული და ახლობ 70000 დოლარი, 150 მილიონად გაიყი. რატო გაიყი? ისინი ნოემბერში რო გაუშვეს ეს აპლიკაცია, მოკლედ ვინც არის ეს არის თავ ერთხელ შეგვიძლია ვისაც განინტერესებს არის აციეთელი. აი მაგალითად, აი ესეთი ჩანო რა თქმა უნდა. ან მასიურად. აი ესეთი. რაღაც ის ხო არ აქვს ხო ეს და 150 მილიონი გაიყიდა. იმიტომ გაიყიდა რომ ამას ორი თვის განმავლობაში ქონდა 16 მილიონი დაუნლოუდი, რაც არის რატო ქონდა და მოკლედ ოსკარს დაემთხვა ამათი აპლიკაციის გაშვება და ერთ-ერთი მასკა იყო რომ ლეონარდო დიკაპრიოს ეჭირა ოსკარი, ორი ოსკარი ეჭირა ხელში და ძალიან ცნობილმა ტიპებმა, ჰოლივუდის ვარსკვლავებმა და პოლიტიკოსებმა და ასე შემდეგ ეს ფოტოები ლეონარდო დიკაპრიოს რო უჭირავს ორი ოსკარი და აკეთეს პროფაილ პიქჩერად თავის Facebook-ზე. შესაბამისად ეს Facebook-ს არ გამოიპარა, მიხვდა რომ ძალიან ის იყო რომ მაღალ სარდი და პოპულარული ხდებოდა ეს აპლიკაცია, თან ისიც ჰქონდათ ახლა ამათ მართლა ესეთ მარტივი აპლიკაცია არ არის, აქ თავის ინტერნეტ გოგლ რესურსი ჩადებული აქვს და შეისყიდეს და ყოველდღე ამათები ნახავ ახლა მასკებს, თითქმის ყოველდღე გაუსმინ რაღაც ახალია და ძალიან პოპულარულია ბევრი იყენებს. ანუ ამათ ჯერჯერობით საერთოდ არ აქვს მონეტიზაცია და შეიძლება არც არასდროს კონკრეტულად ხელა ინტელექტუალური რესურსი შექმნეს და იმდენი ხალხი დააინტერესეს ამ თავის აპლიკაციით, რომ თითქმის ყველას აქვს თავის ტელეფონში უკვე. შესაბამისად, მომხმარებლისთვის მარტივი გააკეთეს და აბა რა თქმა უნდა ყველაფერი ერთად ქმნის საინტერესო პროდუქტს, ცალკე თემის ნაწილია, უბრალოდ. ხო, გამაინტერესებს, როდიში მაინც კეშფლოუს მეუბნები რა. სტარტაპის კეისი, აი ესა სტარტაპის კეშფლოუ ვიდა პრედიქშენი, ან
წინა სხვა კაჩები და ძულები ინვესტორსაო. მე მეუბნებიან, რომ აი ძალიან დიდი ჩაშლა ის საჭირო არის. მაგალითად, ის რო 20% ხალხისგან წავალს ამ შემოსავლის სიტუაცია. არა, რა, ნამდვილად არის. სპეციალურ ამაზე იქნება შემანკარად ასე შემდეგ. რა ძირითადი პარამეტრები უნდა მოხდეს და რა უნდა მოხდეს? მოკლედ სტარტაპის შეფასების დროს ძალიან კურატორებს აქცევთ იმას, თუ რამდენად კარგად გაქვს შენ გადვრილი ამის ზრდა და ეს ზრდის პროცენტი საიდან გაქარგებული. შესაბამისად, ეს დადის უკვე შემოსავლების ნაწილზე. შეიძლება ნუ შემოსავლების ნაწილი არ იყოს სიტუაციაზე აპლიკაციების შემთხვევაში ეს იყოს დაუნლოდები. შეიძლება მარტო მაგითი გააკეთო ისინი, რამდენი დაუნლოდი იქნება და მე მქონდეს ცალკე კიდევ მეორე ნაწილი. კაც 3 წელი იქნება ეს უფასო და 3 წელს მე მოვიფიქრებ ეს სქემას თუ მიყიდის მე ეს იყოს ფეისბუქი. ეგეთი რაღაცებიც არსებობს და ყოფილა მსგავს პრეცედენტები. თუმცა ანუ ისე დავუბრუნდები იმას რომ ძალიან მნიშვნელოვანია მოკლედ შენი ვარაუდი და შენი მიდგომები ზრდასთან დაკავშირებით. აი რამდენ აი ფიქრობ შეიძლება დაწერო შემოსავლი 1000 ლარი რა. ხო. ეკო რეალურად იქიდან გამომდინარეობს, როგორც თქო ეს ფილტრირებული გამოდოსად ერთი ხოთობის და ჯამში ჩვენ რაც უნდა მიმარჩიოთ და პრედიქშენი ვიცით უნდა მისიც უნდა გავაკეთოთ, არის რამდენ ხოთდოგს გავაკეთოთ, ხო? და მე არის რომ ამ ხოთდოგების ზრდა თვითონ თქვენ და რამდენი იქნება. პირველი შეკითხვა ეგეთი მაქვს, რომ რამე სტანდარტი თუ არსებობს, მაგალითად თუ მე მობილურ აპლიკაციას ვაკეთებ, რა ხსიტყვის 5% ის დამეკნება, რაც იმას ნიშნავს, რომ ნამატი ყოველ მომდევნოზე არის 5%. ან შენ რაზე დაყნობით თქვი, რომ პირველ წელს 5 გავყიდი და მომდევნო წელს 20. ანუ ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ხოლმე, როცა ვაფასებ ჩემ სტარტაპს, არის ის ერთეული, რამდენსაც გავყიდი. ანუ ფასის წარმოქმნა კიდე არ არის პრობლემა, რა. აი, რამდენს გავყიდი იმას, რასაც ის პროგნოზირებს. მოკლედ შენ, როდესაც სტარტაპში ხარ და მიდიხარ ინვესტორთან, უნდა შეესთავაზო, რასაც გვინდა ჰოკისტიკს ეძახიან და ამითი მიდის ხოლმე სტარტაპის მარიაჟობა, რომ ჩემი სტარტაპის შემოსავლები იზრდება ეს. თქვა, პირველი წელი, თქვა, დაბალი რაოდენობა სანამ ბაზარზე შევალ, მეორე წელი შეიძლება დაბალი იყოს, მაგრამ ყოველას უხარია, ყველა ინვესტორს თუ ხედავს აი ეს ზრდას. ესეთი ზრდა შენ დაანტკიცე ხარ ვერ გეტყვით რა მითხრა ნუ შენს შენ მეტი მარჩიელე რო მერიტი ამარჩიელე და ხო აი მერიტი მიმარჩიელე და სიტყვა აი არის მიმარჩიელე რა თქვი რომ ჩემი ანუ ჩემი შეგძლებით დაახლოებით ან მე რა თქვა კავშირებიც გონდა და ვიცოდი რომ ვიღაცებს აინტერესებდა და აი მაგიდან გამომდინარე ძალიან ანუ არსებობს კიდე ესეთი რაღაცა სცენარები, რომელიც შეიძლება გააკეთო ძალიან მარტივად რა. თქვათ აიღო პესიმისტური სცენარი, აიღო თქვათ საშუალო სცენარი და ოპტიმისტური სცენარი. და შეესთავაზო ინვესტორს, აი პესიმისტურ სცენარს ვაკეთებ მე ამაზე დაგმობთ და სიტყვაზე მე ყავს ოჯახის წევრები, ანუ ვიღაც ახლობლები, რომლებიც დღეს უკვე დაინტერესებული არიან ამ შეცენით და ეს პესიმისტური სცენარია სხვა რო არაფერი გამოვიყენოთ, მარტო ამ ხალხის კონექშენები და კავშირებით მე გავყიდი თქო თამდენ ერთეულს. მე უკვე შედარებით ნორმალურ кейსს აკეთებ, თქო ბაზრის კულებით, რაც ის შემთხვევაში პროდუქტებზე, გარკვეული ტიპის პროდუქტებზე იშოვება და შეგვიძლია ნახო, თქო რა რაოდენობას იმია, ანუ არის მაინც რაღაც შესაძარისის მოძებნა შეიძლება რა. დაახლოებით, ანუ რაღაც პროცენტულობით გამოიყვანო, რომ შეადარო რომ აი შეულებრივ სცენარში თქვა რამის გააკეთე, მაგრამ ოპტიმისტურ სცენარში უკვე შეგვიძლია დაწერო რაღაცა კატასტროფული ციფრები, რაც ვერავინ მე მოგედავა, იმიტომ რომ ეს არის ოპტიმისტური სცენარი და ეს არის ის ციფრები, რომლებზეც მე თვითონაც ვთვლი, რომ ძალიან ის არის გაქცეული ციფრი. შეიძლება შეხოვაში ოპტიმისტურსა და აი ნორმალურ ციფრებს შორის თუ მოელაპარაკე ინვესტორს, ძალიან მაგარი არის. თუმცა ეს უნდა დაანტკიცო ისე და აი როგორ დაანტკიცო მაგას ვერ მეტყვი რა. გააჩნია როგორი ტიპი შეკეთება. ეგენ უფრო ხშირად არ მარცხდება ფორმები, როგორ არის დაშვები. კი, ნუ დაშვება გადა. ყველა შეიძლება კომპანია და ვერც. კი, ბატონო, სტარტაპის შემთხვევაში საერთოდ ამ CV-ს level-ზე, ამ CV-ს დონეზე და
პირველ ნაწილზე ზოგადად რეკომენდირებულიც არ არის, რომ აკეთოს შეფასებები და ვარაუდების დონეზე, სანამ რაღაცა რეალური სურათს არ დადებთ და პატარა ისტორია მაინც არ შეგეკრება, ცოტანო ყველა ვინც ყველა ინვესტორმა იცის, რომ სტარტაპის ბიზნეს გეგმების კითხვა და კეთება არის ის უკრა და 90% უდებ თაროზე ესეთი გაკეთება. ხო, პრეზენტაცია და ნუ ყველა ხდება დაახლოებით რომელ დაახლოებით კი არა, ზუსტად არის ცნობილი ხოლმე რომელი სტარტაპი არის თრენდული. დღესდღეობით თქვა ცნობილია, რომ ძალიან თრენდული სტარტაპია და ძალიან საინტერესო ვირტუალური რეალობა, augmented reality, ანუ გარდასახული რეალობა, artificial intelligence და ასე შემდეგ. ანუ ეს სტარტაპები ითვლება დღესდღეობით, რომ ფასდება ყველაზე ძვირად. ვირტუალური რეალობა, ანუ Oculus-ი და მისი სოფტი, ანუ ეს სათვალეები და შიგნით არსებული იგივე როგორც HTC Vive შეგვიძლია იმის Samsung-ის აპლიკაცია და ასე შემდეგ. ანუ ვირტუალური რეალობის ნაწილი დღესდღეობით ითვლება რომ ძალიან მაღლა ფასდება. Маскарадия и augmented reality, ეგარი გარდაქმნილი რეალობა, რომლისთვისაც შენ არ ჭირდება სპეციალური დივაისი, რომ სახეზე გაიკეთო და დამალოს საერთოდ გარესამყარო, ამას მე augmented ამ ტელეფონის საშუალებით ან Google-ის რო იყო Glass-ი თუ გახსოვთ, ეგეც იყო augmented reality. ან ვირტუალური რეალობა თითქმება თუ რაღაც სათავეს იკეთებ და გარესამყაროს ვერ მოგებია. მაგალითად, თანჩო ჩაშოში დიდერთან მოვლობა, ეხლა შენ ამას კითხოს. მოკლედ, ეს მე რასაც გეკვა, რაღაცა გეკვა მაქვს, ვარ ტიპი პროსტატი, რომელსაც რაღაცა იდეა მაქვს, არის ვიცი, ფინანსები არ მესმის, არ ტექნოლოგიები არ მესმის, არც არაფერი არ მესმის. იდეა. ანუ გეკვა რომ შეგვიყვება დიო. ფუნდი როშიც იქნება პროფესიონალი, ყველაფერი რომ შემოიც მე თვითონ ჭირდება. როგორ გააკეთოს თქვენ, ეგ მაინტერესებს ეს თქო დააშენა, გააკეთოს რაღაცა ჯიხური, რომელსაც დიზაინი ჭირდებოდა, ჭირდებოდა მექანიკოსი, თქვა ჭირდებოდა სხვადასხვა ტიპი ტიმში, ხო? მაგრამ იდეა თუ მე იყო. რა შეესთავაზეთ ამ ხალხს? შეესთავაზეთ, თქვა, კონკრეტული ხელფასი, რომლის მიხედვით ან რომლისაც იმუშავდნენ შექმნიდნენ პროდუქტს, თუ შეესთავაზეთ საბოლოო შემოსავლიდან პროცენტი. იმიტომ რომ ჩემი აზრით ეგ წყვეტს ძალიან დიდ რამეს თავიდან რამდენს მოიქცევა. როდესაც ხართო უკუსუმშავს იმედი პროექტს გამოვა, გაცხებით ნაკლები დახის ჩადება თავიდან პროექტში და თუ ყველას ხელფასი მიდა, მაშინ ზარმაცად ახერხდება. ხო, მართალია, გუნდის შექმნა ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპია თავიდან სტარტაპის დაწყებისთვის, იმიტომ რომ ის შემთხვევაში არის ხოლმე ისე, რომ ერთი იდეა და ამ იდეას თუ ყავს კიდე თავისი თანამოაზრეები, უფრო დიდი პერსპექტივა აქვს რომ გაგაჩოს, ვიდრე ერთმანეთმა და ზოგადად ცნობილიც არის, რომ სამი დამფუძნებლისგან შემდგარი გუნდი უფრო ფასობს და ინვესტორებისთვისაც უფრო საინტერესოა, ვიდრე ერთი დამფუძნებლისგან. ჩემ შემთხვევაში მარტო ვიყავი თავიდან, როცა დავიწყე, ანუ პროგრამისტსაც მე ჩემი თანხა გადავუხადე და ისე დავაწერინე პირველი პროტოტიპის სოფტი. მე ისე მომხდარ, რომ ისე მარტო ვიყავი და ავირე და ფინანსება და ანუ შემდეგი უკვე ეს თვითონ პროტოტიპის დიზაინი და შემდეგი სოფტი და ასე შემდეგ ახარჯებიც იყო, ესეც მე თვითონ გავიღე და არ შემომიყვანია წიგში არავინ. თუმცა ეხლა რომ ვაგვირდები, უფრო მოტივირებული ყავს გუნდი, თუ თქვა ისიც არის შენთან ერთად ჩართული და რაღაცა ხდება, რომ ეს მისიც არის ეს ბიზნესი. აი მაღაზია მაქვს შექმნილი, პარტიორს გულის რომ ვინც საქმეში ერთმანეთს. ნუ ეს საქმეში რეგულებრივი ის პარტია, ვინც რა საქმეს აკეთებს და ეკოციც ახლა შეიძლება ყავდეს ტიმის წევრი, რომელიც აკეთებს დიზაინს და ეს დიზაინი შეიძლება გააკეთოს წელიწადში ერთხელ. მაგრამ ეს დიზაინერი იმდენად მაგარი იყოს, რომ შენ გიგირდეს, რომ იმას ვარჩევებს გუქცეს დიზაინის გარდა. ეგეთ ტიპს ძალიან კარგია, თუ თქვა შენ აივან ადვაიზორად, ანუ შეულად შენ ისთვის და მისცემ რაღაცა პროცენტს. რამდენი? ნუ ვთქვათ 5% ნამდვილად, 2% 3%-ის ერთი ტიპის ძალიან მნიშვნელოვანი. მე როგორც ვიცი 20% არის მაქსიმუმი, რაც უნდა იქნას. ის ინვესტირება საერთოდ. უბრალოდ
დაახლოებით ესე 15-20% რამდენი ადამიანია გააჩნია. თუ სამი ადამიანია, აი როგორ ვიხსენებთ, ეხა თუ ყავს ესე საით რჩეველი დიზაინერი, ეგეთი ალბათ 2-3% რომ ისე და რჩეველი გაგიწეს. თუ სულ ჩართული არის ეს ტიპი და ხელფასთან არიღებს შენგან, აქ შემთხვევაში ცოტა მეტი ეკუთვნის ალბათ. ნუ მოლაპარაკების და აი ანუ გამომდინარეობს მიერ საქმის აკეთებს ამ აკეთა. ალბათ სავილებს აქედან და პლუს ინვესტიციას რაც არაკეთებს აი აქედან უნდა გამოვიყენო და დაახლოებით ეს პუნქტები მოგებას არ არის ძალიან შოურები შემოსავლებ და ხარჯებიც ხო უბრალოდ სხვაგვარად არის რომ მაგალითად როცა კონსიგნაციი ის ფიქსირდება და აქ აფიქსირდება ხო აი ეგეც სამ ინტერნეტ ოჩილი მოგებას არ არის უწეში რომ გადათქო მაგას ინვესტორები რა უბრალოდ ხო ჩვენ
სხვაგან როა, სხვა ორბიტაზე როა, ესე ტიპებთან მომდინარე შეხვედრა და ტიპები ამბობენ, რომ აი დღეში მე ვისმენ 100 სტარტაპის იდეას და შენ რაც მითხარი, ეგ მოვისმინე გუში, გუში წინ და იმის წინ კიდე რა. არა, იმისთვის ეს საერთოდ არაფერი არ არის, იდეა არაფერი არ არის, უყურებს გუნდს, რამდენი თამაში შესრულებელი ხარ, რა გაგიკეთები ამათამდე და კიდე რა გეკმები გქონდა, რა მაგრამ იდეაც რო კარგი უნდა იყოს, მაგრამ იმის შანსი რომ ეს ტიპი ადგება ამ შენ იდეას და აიტრებს იმ თავის გუნდს შექმნის, თავის პროგრამას წებს და აყენებს და ამას დააწერებს ძალიან პატარა. აი, ძალიან უნდა არ უნდა გამიმართოს, რომ ეგეთ ინვესტორს შეხვდება. სიგნაციებს არ შეესაბამება. ჩვენ თუ გვინდა რომ ესე დეტალურად გავყვეთ
ხოთა დიდი ლექცია დაჭირდება ამას, იმიტომ რომ მაშინ უნდა აღვიჩინოთ და გამიხმოთ ჰეშბოუთ მიგდაპირ მეთოდი, არა მიგდაპირ მეთოდი და ასე შემდეგ. დიდი მადლობა ჩანახტისთვის და კაი იყო შენიშვნა და მართლაც ესე დარიცხვის მეთოდით კეთდება და დარიცხვის მეთოდით როდესაც აკეთებ ამ ვალდებული ხარ მოგებაზარში თქვა გაატარო ის ხარჯები რომლებიც შეთქო ქეშთან მიღია და ასე შემდეგ. იგივე აი დებიტორული დავალება მოვალს ეს არის მისაღები თანხები შეიძლება შენ გავიგო რაღაც აი ჩვენ შემთხვევაში გავიგო აპარატი იქიდან ჩამირიცხოს იმან მარტო 10% მაგრამ მე ეს უნდა ვაპირო თლიანი შემოსახება კრედიტორ დავალ მე ის თქვა გადასახდელი კონდეს რაღაც დაგროვილი თანხები რომელიც არ გადამიხდია მაგრამ ეს ჩემი ხარჯია და უნდა ვაპირო კიდე ხო ვაპირო prediction-ისთვის ბალანსი უფრო ნაკლება, იმიტომ რომ ბალანსზე თქვათ აჩვენებ თქვათ რა აქტივები, ან ბალანსი შეიძლება სრულად არ გააკეთო, ესე ვთქვა. ან ძირითადად დოკუმენტები პირველად რაც ჭირდება არის შეგი მოგებაზარების უწესი, შემდეგ უფრო cash-flow და მე უფრო ნაკლებად ბალანსი. კი ბატონო, მოგებაზარების დოკუმენტი შეგვიძლია არ გავაგრძელოთ და ანუ როგორც ზემან აღვნიშნეთ და მეგობარო ჩასწორა მოგებაზარების უწესი კეთდება დარიცხვის მეთოდით, ანუ ეს არის მიღებული პრაქტიკა როგორც უნდა აგო მოგებაზარების უწესი. ეს იმას ნიშნავს, რომ გამეორდები, ანუ შენ თუ შემოსავალი ქონდა, ან ფული თუ მიიღე 1000 ლარი, შეიძლება მოგებაზარების უწესში ეწეროს 1500 ლარი. იმიტომ რომ შენ ეს 500 ლარი შეიძლება მიღებული რეალურად არ ქონდეს და ეს იყოს შენი მისაღები დავალება. ანუ მე თქვა გავყიდე 1500 ლარად ჩემი აპარატი, ხო? და ტიპი მოვიდა, მეუბნება რომ აი 1000 ლარი წინასწარ გიხდიშე და 500 ლარი მაცალებ რა ეს დამემოდა ერთი თვე რა. მე ვალდებული ვარ რომ ეს 1500 ლარი გავატარო ჩემ თლიან შემოსავლად და ეს 500 ლარი უნდა გადავიტანო ბალანსზე ჩემ მისაღებ თანხებს, ანუ დებიტორულ დავალებას. შესაბამისად ბალანს რო ჩავხედავთ გასაგები ხდება უკვე ბალანსი და მოგებაზარალი ხდება უკვე თქვათ ვიწაიღო პოსლეზე და ვი თქვათ წაიღო თუ არასაერთო და შენ ვისი ვალიდი კიდევზე რომ დავამატო. ხო, ანუ მივხვდით რომ ერთ-ერთი ძირითადი განმასხვავებელი არის მოგებაზარალსა და cashflow შორის ეს. შემდეგი ანუ თვითღირებულებაში შეიძლება იყოს ესეთი განსხვავება იგივე პრინციპით, რომ თუ თქვა 300 ლარი იყო ჩემი ხარჯი, მე შეიძლება 200 ლარი გადავიხადე სიტყვაზე ნახდი და მეც ვიღაცას უხარო დამაცავ და დანარჩენი. რა, ანუ შეიძლება აქ 600 ლარი მომდეს ჩასაწერი და 300 ლარი აქედან წავავე კრედიტულ დავალებებაში. რაც უკვე ამ ორ უწყის შორის გვაძლევს დიდ განსხვავებას, ანუ რომ დახედავ cashflow-ი ვერ მიხდები რამდენად მომგებიანი იყო და მომგებიანობით ვერ მიხდები აი cash-ი რამდენი რჩებოდა რა. ეს არის ეს ძირითადი ფუნდამენტური განსხვავება. ასევე გავაგრძელებ და ვიტყვი კიდე რომ სესის ძირის დაფარვა არ ჩანს საერთოდ მოგებაზარების უწესში, არ შედის ეს, ჩანს მხოლოდ სესის პროცენტის დაფარვა და ასევე საინვესტიციო საქმიანობები, რაც არის სხვა კაპიტალის შეტანა კომპანიაში, მაგალითად მე ავლეკი და 1000 ლარი კიდე დავამატე ჩემ კომპანიაში ჩავდა. ეგ მოგებაზარების უწესში საერთოდ არ ჩანს, იმიტომ რომ მაგ საქმიანობასთან არ არის პირდაპირ კავშირში, ანუ მოგებასთან, ხო? ეს ჩემ პირდაპირ საქმიანობა არის, შეიძლება მე შევეტანო და უბრალოდ ანგარიშზე დავდო 500000 ლარი ჩემ კომპანიაში. და იდოს იქ, ანუ ეგ საერთოდ არ გამოჩნდება მოგებაზარების უწესში. თუმცა cashflow-ში რომ დავინახავ ანგარიშზე გამომიჩნდება, რომ ეს 500000 ლარი მიდის. აი ეს არის ფუნდამენტური განსხვავება მოგებაზარალსა და cash flow-ში. მოგებაზარალის დაპროექტება, ასე ვთქვათ, და ფორკასტება, ფორკასტი არის იდეის სიტყვა, რომელიც გამოგვიგებათ შეიძლება ინვესტორებთან და მარტო ამ კრიპტოს
ფორკასტი არის სამომავლო პროგნოზირება. ფორკასტის გაკეთება ხდება დაშვებებით რა, ანუ შენ უნდა გააკეთო ძირითადი მოდელი, ესეთი აწყო და შემდეგ აკეთე დაუმატო ცვლადები, მაგალითად ამ შემთხვევაში ჰოდოგების რაოდენობა, ხო? ანუ რაოდენობა გაკეთების ერთეულში. ანუ ცალკე მაქვს მე გაკეთებული Excel-ში, Excel-ი წოდნე უნდა კავდეთ აუცილებლად, ვიდრე ელემენტარული მაინც რო იცოდეს, როდესაც იწყებ ამ გაკეთებას და გააკეთო ეს მოდელი, მოგება ზარალის და მიაბა ფორმულები, ასე ვთქვათ, რაოდენობა დააწერო ვთქვათ რაოდენობის მოდელი, ანუ იყოს რაოდენობის გრაფა, იყოს აქ ფასის გრაფა, ასე ლამი ვთქვათ, და ამის ცვლით უნდა იცვლებოდეს აქ მთლიანი სიტუაცია. ფორმულების მიხედვით გააკეთო ისე, რომ აქ რო შეცვლი, მარტივად იცვლის სურათს. აი ეს არის ძირითადი მოდელი, რომლითაც მიდიხარ სასაუბროდ ინვესტორებთან. ანუ მოგებაზარების უწესი არის, ანუ საინტერესო. საიდანაც მოგებაზარების უწესიც იყოფა შემდეგ პუნქტებად, როდესაც აი ამ პარამენტ მაგასაც ვიტყვი ისე, რომ შემოსავალი თანხა, რაღაც X თანხა, რომელსაც აკეთებ ფიქტირებულების ხარჯები, ანუ ის, რაც უშუალოდ ამ პროდუქტის შექმნაზე იხარჯება, მაგათ შორის სხვაობას ქვია გროს მარჟა. ანუ ეს ნაწილი უკვე არის გროს მარჟა. გროს მარჟა ჭირდება იმაში, რომ დავინახოთ თვითონ, ანუ თვითღირებულება რა პროპორციით არის ამ პროდუქტის შექმნაში, რა პროპორციით იღებს მონაწილეობას ამ პროდუქტის შექმნაში. ამით დავინახავთ ჩვენ, რომ აი დანარჩენ ფიქსირებული ხარჯებისთვის რამდენი ფრჩება, ხო? შეიძლება ჩვენ შევხედოთ, რომ ჩვენი გროს მარჟა გაიქცა პერიოდის განმავლობაში. ანუ რაღაცა ხდება, ანუ რაღაცა გაგვიძვირდა იქ, ანუ პროდუქტს შეეცვალა ფასი. გროს მარჟას უნდა დავაკვირდეთ და იყოს ძირითადად სუერტი ციფრი, იმიტომ რომ გროს მარჟის ცვლილება გვაძლევს კითხვას და ეგ იწვევს იმას, რომ მერე ფიქსირებული ხარჯებისთვის ჩვენ აღარ ვრჩებოდ თანხა და გავდივართ ზარალში. როდესაც ანუ გროს მარჟას აკლებ უკვე ფიქსირებულ ხარჯებს, დახში შემთხვევაში ეს არის როგორც აქ გავიარეთ, თქვათ იჯარა, ხელფასი, თქვათ დელივერი კოსტი და ასე შემდეგ, მერე აქ უკვე ხშირ შემთხვევაში ვიღებთ ჩვენ EBITDA-ს, ანუ earning before interest, tax, depreciation and amortization. ანუ ჩვენი შემოსავალი ცვეთამდე პროცენტებამდე, გადასახადებამდე და ამორტიზაციამდე. ხო, ანუ საოპერაციო შემოსავალში შეფასებაში ეხო EBITDA-ს. ანუ EBITDA არის საინტერესო ინვესტორებისთვის რა. ანუ EBITDA-ს მე რაც ხდება, თქვა იქ საპროცენტო ხარჯებს რა თქმა უნდა საინტერესო, თუმცა მოდელის გაკეთება ხდება EBITDA-ზე დაბრუნებით რა. აი EBITDA როგორც ითხარით, ხდება ეს როგორც არის მოგებას არაში შემოსავალს აკლებ თვითღირებულების ხარჯებს, იღებ გროს მარჟას. გროს მარჟას უკვე როდესაც აკლებ დანარჩენ ფიქსირებულ ხარჯებს, შენ გავითარო უკვე EBITDA-ზე. ყველა ხარჯებს აკლებ. ხო, მოკლედ გროს მარჟა როგორც არის შემოსავალს მინუს თვითღირებულება და შემდეგ როდესაც გროს მარჟის ქვევით დანარჩენ ხარჯებს აკლებ, რაც გადის ფიქსირებულ ხარჯებში, გადიხარ უკვე EBITDA-ზე. EBITDA-ს მერე უკვე არის სხვა ხარჯები, რასაც ქვია ამორტიზაცია, ანუ შენ აქტივებზე ცვეთა დაარიცხე, თქვათ და ის უნდა გადმოიტანო აქ, რომელიც ასევე დავამატებ ქეშფლოუში არასდროს არ მოხდება. მოგებაზარალში არის ცვეთის ხარჯები. შემდეგ არის უკვე სესხის პროცენტის დაფარვა, რომელიც ასევე EBITDA-ს ნაწილი არ არის და ანუ ამორტიზაცია, რომელიც არის არამატერიალური აქტივების ცვეთა ხარჯი. მათთვის უცხოს ფერო.
საქართველოსი მართალი ხარ, აი ცოტა რთულია რომ დავარწმუნო ტიპი რომ რაღაცა ინოვაციურ პროდუქტში ჩადოსული და როგორც ვთქვა სტარტაპს ჭირდება რომ რაღაცა იცოდეს იმისთვის რომ დაიწყოს საქმიანობა, ჩემი აზრით უფრო მეტი ჭირდება ინვესტორს რომ იცოდეს რომ ჩადოს თქვა ინოვაციურ ბიზნესში, ხო? ანუ ეს ძალიან დიდი პრაქტიკა უნდა და ძალიან დიდი ცოდნა უნდა ამას. ჩვენ შეთავაზ აკეთებენ ინვესტორები ასე რომ აიღებენ რაღაც სფეროს, თქვა დაინტერესებ იგივე ვირტუალურ რეალობას, თქვა, ხო? და ვირტუალურ რეალობას ჩადებენ ამ სტარტაპში. მაგრამ იმათ იციან რომ ამათი სტარტაპიდან 8 იქნება არამოგებიანი და შეიძლება პირველივე წელს დაიყოს, მაგრამ იმ ორმა ისე უნდა გაამართლოს რომ ამ დანარჩენის მოგება გადაფაროს. შესაბამისად, ამ ინვესტორის ცოდნაც შეიძლება წარმოიქმნი როგორი უნდა იყოს, რომ ის უნდა ეკვირვოს ამ ვირტუალურ რეალობაში, ისე მაგრამ რომ იუტეს რო აი ათი დივერსიფიცირებული სტარტაპს ჩადოს და ორი იყოს გამართლებული. ასე რომ საქართველოსში რო ეძებ ტიპს, რომელიც ამაში შეემთხვა და არ ვიცი რა იქნება, ხა ფულის ჩამდებია. აი როგორ გიჩი ნუ საქართველოს აი არც არის თქვა რამდენი ერთი იყო რაც ვიცი თქვა ეს ვეგა სადაც მიდიოდი ანუ ეთელდა იდეის ვალიდაცია მეუბნები ანუ სტანდარტები იყო რაღაც მიყვებოდნენ და გეუბნებოდნენ რომ თქვა რაღაცა შეცვალე აი იდეა მაგრამ შეცვალებული და გამოშილავ ანუ სხვაგან ესეთი არის საქართველოში არ მეგულება კარგი პრაქტიკა იქნება რომ შენაც შექმნა პროტოტიპი რაღაცა თანხები გულიცრიო არ ვიცი ხა შენ პროდუქტს რა თანხების მოძიებებს კიდე მაგრამ შექმნა გუნდი რომელიც ამ პროტოტიპს უკვე მიიღოს ინდონეზიაში რომ ვიღაცას რა ნახდება რა არის და თუ აპლიკაციას ეხება ეს დიდი ისინი არ ჭირდება იმიტომ რომ რესურსი არსებობს უკვე პროტოტიპის შესაქმნელად შეიძლება ერთ კვირაშიც გააკეთო რაღაცა და პროტოტიპით მისვლა უკვე შეიძლება შენ საერთაშორისო ბაზრებზე მაგათად სხვადასხვა სტარტაპ შეჯიბრებებში შეგიძლია მიიღო რაღაცა ჰაკათონები არის კარგი თუ თქვა ეს აპლიკაციებს ეხება და ეს გავს პროდუქტებს ჰაკათონების კარგი პრაქტიკაა აი ეს შემიძლია გირჩიო შეიძლება არ იყოს ესეთი ძვირფასი რაღაც რჩევა მაგრამ სხვა თუ რამე ის გაქვს კონკრეტული შეგვიძლია მოწერო თქვა და შეიძლება უკვე ეს რაღაც დაგაკვალია Kickstarter-ია არის ძალიან კაი პლატფორმა იმისთვის, რომ შენ გაიგო ბაზარი რამდენად არის მზად იმისთვის, რომ მიიღოს შენი პროდუქტი. აი ძირითადად ამისთვის იყენებენ ხოლმე Kickstarter-ს. მაგალითად, რაღაც კომპანიას იყო რამდენიმე ისეთი მაგალითი, რომ ქონდა ძალიან ბევრი ფული და რეალურად არც ჭირდებოდა ფულის აწევა, თქვა და Kickstarter-დან, Kickstarter-ის პროექტი იყო. ძალიან ბევრი ინვესტორი ყავდათ და ფულის ბლომად ქონდათ, მაგრამ დადესეს და გატესტეს ბაზარი რა, ნახეს, რომ რამდენად მზად იყო ბაზარი იმისთვის, რომ ეს პროდუქტი მათ მიეღოთ. და გაიტესტა და ვალიდაცია გაიარა. შე შემთხვევაში ეგრე აკეთებენ, მაგრამ კარგია იმიტომაც, პლუს იმას დავამატებ, რომ Kickstarter-ი არ ხდება შენი მოწიფე. შენ ამ თანხას იღებ აქედან და უბრალოდ ვალდებული ხარ, რომ ეს შენი პროდუქტი შეკრა და მიაწოდო წინასწარ პირველებს. ვინც იყო ეს early adopter-ები, რომელიც ის ცოტა ახლობე ბაზარზე. შენ შემთხვევაში აინტერესებს CDB-სას, როგორ შეგვიძლია წაიღოთ შენ და დედაფუძნების კონტექსტში. ხო, აი სიდიმის სეტაპზე მეორე კითხვიდან დავიწყებ. სიდიმის სეტაპზე რო შენ ჩიბეში გააკეთებს ფული. არც ერთი ინვესტორს არ მოეწონება და თითქმის იქნებს და შეიძლება წაიღოს დანარჩენი თანხაც უკან. ასე რომ ესე ჩვენ არ მოგცეულა. ერთსაც გეჩვენე რომ სუმა 2000 მარია რეგულირ თანხიდან დაახლოებით რაც მეხერ ფასად დავიღე და დანარჩენი ამ განაწილებული იყო იმ თქვა დროზე და რა ჭირდებოდა სიტყვაზე ჭირდებოდა პროგრამისტებს უფასი. ნუ ეხა იჯარა ჩაერთო იმაში, იმიტომ რომ იძულებული გავხდით წამოსულიყო ამდე გადაიხურა და მოგვიწია ფარტის კიროობა და ესეც დაემატა თქვა ჩვენ ამ ხარჯებს და ასე შემდეგ.
გაჩერდა პირველ კითხვას. ხო, ამას დავამატებ, რომ თქვა მეორე რაუნდზე და მესამე რაუნდზე უკვე შეზღუდვა პრაქტიკულად აღარ არის. შენ დივიდენდის აღება ამ ფულიდან არ შეგილია, თქვათ რომ თქვა მოხსნა და 200,000 გაგანიჭება შეგეთი რაღაცა ალბათ 90%-ში არ ხდება, თქვა რაღაც მოლაპარაკებაზე წარარ არის. მაგრამ ის რო შენ ხელფასი დაინიშნო, ეგ უკვე ჩვეულებრივი მომენტია, რომ სიძეც ალბათ პატარა ხელფასზე შეიძლება დაალაპარაკდება. მაგრამ ეგ ცოტა სუბი ტონია, იმიტომ რომ შენ ეუბნები, რომ შენ ჩადე ფული და მე მიხარდე ხელფასი იმისთვის, რომ ეს იქნება გაუტესტო რაღაც არ მოდის ერთმანეთთან კავშირში. რაც შეეხება პირველ შეკითხვას, ჩვენ შემთხვევაში როგორც თავიდან ვთქვი, შეფასება გააკეთა ევროპული კომპანია და თავიდანვე ამოიღეს ის გაყიდვები, რომელსაც ჩვენ ვარაუდობდით, იყო მაღაზიაზე დავა. თუმცა შეგჯერდით, რომ დაახლოებით 18% მივეცით საქართველოს მომს და კიდე 7% სხვა პარტნიორებს. და ეს 25% დავთვალოთ. აქტივების უგება არის ძალიან მაღალი, იმიტომ რომ არ ჭირდებათ მათ არც დანადგარები და
და თქვათ არ სხვა რაღაცა დამატებითი რაღაცების შეძენა და აქედან გამომდინარე სერვისების შემთხვევაში უფრო მარტივია შენ გაქვს შემოსავალი არ გაქვს თვითღირებულების ხარჯები ისეთი გამოკვეთილი და სამაგიეროდ გაქვს მაღალი ხარისხი აი ეს განსხვავება თვითღირებულების მაგივრად გაქვს მაღალი ხარისხი ნუ იმ შემთხვევაში გროს მარჟაც არის ძალიან და უკვე უკვე დასულ მაგრამ ეს 100000 დოლარი
საიდან მოვიდა? ჩვენ ეს შენობა ვიყიდეთ და ეს დანადგარები რო ვიყიდეთ, ანუ საიდან მივიღეთ ეს პული? ხო, ეს საინტერესო არის. ეს ხო თქვა საკუთარი კაპიტალი, რომელიც ჩვენ ჯიბიდან ამოვიღეთ და შემოვიტანეთ. საკუთარი კაპიტალის ნაწილი ასევე წინაწლების მოგება, რომელიც აკუმულირდა. ანუ თქვა წინაწელს ჩვენ მივიღეთ მოგება სიტყვაზე $20,000, ხო? ეს $20,000 ხდება საკუთარი კაპიტალის ნაწილი. ჩარო ჩაშალო კიდე აქ იქნება ეს შეტანილი. თუმცა ახლა მარტივი მაგალითი რომ განვიხილოთ რა, $100,000-იანი აქტივები გვაქვს შენობა და დანადგარები. და ნახეთ რომ ჩავხედეთ ბალანსში და ნახეთ მარტო აქტივები. ჩვენ ვერ მივხვდებით აქედან, აი ეს ფული $100,000 საიდან იქნა დაფინანსებული. შესაბამისად დავხედავთ და აქეთ წარმოვიდგინოთ ესეთ სიტუაცია. აქაც აუცილებლად ეს არის პოლობა, შესაბამისად აქტივები უნდა ოდეს საკუთარ კაპიტალის ვალდებულება, ესეც ჯამი უნდა იყოს $100,000. და ვხედავთ, რომ კომპანია აღებული სესხი, ვთქვათ $40,000. და საკუთარი კაპიტალი ჩადებული $60,000. ამ ჩვენ უკვე შეგვიძლია წარმოგვიდგინოთ იმაზე, რომ ამ კომპანიამ აქტივების შესაძენად აიღოს ეს $40,000 და თვითონ მოიტანოს ახლა $60,000. აი ეს არის ბალანსის ძირითადი, ანუ ყოლობა, რასაც ჩვენ უნდა დავაკვირდეთ. შემდეგ რა თქმა უნდა, ბალანსი იმოფა ძალიან გვერდოთ, მაგალითად აქვე დავწერე მარტო ფიქსირებული აქტივები, მაგრამ არის ასევე მიმდინარე აქტივებიც დებიტორული დავალებების სიტუაციაზე, რომელიც ჩვენ მისაღები გვაქვს, ან წინასწარ გადახდილი ვთქვათ ხელფასიც კი არის ჩვენი აქტივი, იმიტომ რომ მე ეს ხელფასი წინასწარ გავიღე, არ არის ვთქვათ ასახული მოგება ზარაში, იმიტომ რომ იმ პერიოდს არ ეკუთვნოდა, მაგრამ ჩემი აქტივი, იმიტომ რომ მე ეს ხელფასი გადავიღე. ხო, რა თქმა უნდა, ნამდვილი თუ მაქვს საფაროში, ისე ჩემი აქტივია და პირველი ეწელება, იმიტომ რომ ხო, იმასაც დავსწინე, რომ აქტივები და ვალდებულებებიც ასევე ლაგდება თავისი ლიკვიდურობის მიხედვით, ანუ რაც უფრო ლიკვიდურია ეს აქტივი და ლიკვიდურობა ნიშნავს რას? რაც უფრო მალე შემილია მე ჩემი აქტივი გარდაუდა ფულად, ეს არის ლიკვიდურობა. ანუ ლიკვიდურობა არის რომ უცბად გარდაიქმნას ეს ფულად. ფული თვითონვე ანუ ლიკვიდურობის პირველი მოჩვენებელია და ამიტომ ისიც წერება პირველი ბალანსის. შემდეგ მოდის უკვე დებიტორული დავალება, რაც ითქვა რომ ასევე მარტივად შეიძლება ეს გარდაქმნა ფულად, თუ ეს დაკონტრაქტებული რა თქმა უნდა და გადამდებები დევალება ყავს. თუმცა მანდაც ხდება მერე გამოყოფა დებიტორული დავალების ნაწილების, ანუ დებიტორული დავალება იმოყა როგორ რომ თუ 30 დღემდე არის მისაღები ის ითქვა რომ კარგი დებიტორია, თუ 30 დღის მერე ვარაუდობ რომ ანუ გადაცილებული თუ არის ამ პერიოდს, ნუ ის უკვე გადადის საეჭო დებიტორებში და ასე შემდეგ. ანუ ბალანსი ვერის თქმა უნდა რომ იყოფა ძალიან ბევრ პუნქტად, მაგრამ რომ მივხვდეთ ეს ტოლობა ჩემი ეს ესეც საკმარისია. მე აქ სესხის ნაწილიც ეს არის თქვა თქო საბანკო სესხი, შეიძლება აქ იყოს რაღაც კერძო ფინანსის სესხი, მაგრამ ეს ის შეიძლება ცალკე პუნქტად დაიწეროს, შეიძლება უბრალოდ გადასახდები ფინანსის მაღაზიისთვის შეიძლება ცალკე კრედიტორულ დავალებებად დაწერო და ასე შემდეგ. ისევე როგორც საკუთარი კაპიტალის ნაწილი. აქ ახლა ჩვენ დავწეროთ რომ საკუთარი კაპიტალი $60,000 მთლიანად იქნა მოტანილი დამოწმების მიერ კომპანიაში, თუმცა ეს შეიძლება ესე არ იყოს და აქედან $20,000 წინაწლის მოგება იყოს დაგენერირებული. ანუ კომპანია მიიღო წინაწელს $20,000 მოგება და ეს დივიდენდად კი არ გაიტანა, არამედ ჩააბრუნა ისე კომპანიაში და მოახმარა შეცენას. აი ამას გვაჩვენებს უკვე ბალანს. დაფინანსებისთვის როდესაც ფორკასტს აკეთებ და პროგნოზს, ბალანსის პუნქტები ისი შემთხვევაში არ გვეთხოვება, ანუ არ არის აუცილებელი დოკუმენტი, რომელიც უნდა ქონდეს წარმოდგენილი, თუმცა თუ რაღაცა ძალიან კაპიტალ ტევადი ბიზნესი, კაპიტალ
ემოციონალური დანადგარებში, მაგ შემთხვევაში კარგია თუ აჭუნებ, იმიტომ რომ როდესაც შენ აღწერ რომ ზრდა გეკითხება მოგებაზარში რაღაცა 30%, ვისიც უნდა აჭუნო რომ 30% და ესე იგი შენ შენი აქტივების დაფინანსება ჭირდება წელიწადში თქვათ $500,000, ძალიან მნიშვნელოვანია რომ აჭუნო. ნუ გააჩნი ბიზნესი, თქო კაპიტალიზებული ბიზნესის შემთხვევაში აუცილებელია რომ აჭუნო ბალანსი, თუმცა თუ რაღაც აპლიკაციას წერ და პროცესი სოფტის განსაზღვრული ბიზნესია, ბალანსი შეიძლება საშუალებაა. ხო, მე ახლა რაც შეიძლება ჩვენ გავიარეთ პუნქტები cash flow-დან, ბალანსიდან და მოგება ზარალიდან. მაგრამ თვითონ ამის ანალიზი უკვე კეთდება კოეფიციენტებიდან. კოეფიციენტები არის მაჩვენებლები, რითიც უკვე ხდება გადაწყვეტილებების მიღება. კოეფიციენტები არსებობს უკვე რამდენიმე ტიპის. თქვათ, შეიძლება გამოთვალო, წევრანაც ვახსენე, უკუგება კაპიტალთან, ეს არის ბალანსი და მოგება ზარალით გაკეთებული უკვე შედარებები. ასევე შეიძლება გააკეთო მარტო income statement-ის მიხედვით ratio-ია, ანუ ინგლისურად შეიძლება გამოიყენება ეს ტერმინი, იმიტომ ახსენე ინგლისურადაც, რომ ratio-ები დაგჭირდებათ, შეიძლება იმისთვის, რომ გააკეთოთ ანალიზები. აი ეს ratio-ები არის უამრავი და ინტერნეტში შეგიძლიათ მოიძიოთ და ნახოთ, რომ აი თქვათ income statement-ისთვის რა ratio-ები არსებობს, balance-ისთვის რა ratio-ები და მათი შედარებები კიდე რა ratio-ები. მოკლედ return on investment, ამ მიგვიგე ROI არის ის რეჟიო, რომელიც შეიძლება გამოიყენება იგივე ინვესტორების მიერ, რაც წერან მოახსენე, ეს არის უკუგება შენ ინვესტიციასთან. და იგი ხდება შენი აქტივები, შენი მიმდინარე წლის ინკამს მოგება შეფარდებული აქტივებთან. აი ესე იქნება ეს ძირითადი რეჟიო, რომელიც დაგჭირდება ინვესტორების სამყაროში.
net present value უდრის ერი ანუ რაღაც ჯამი sigma ერი რაოდენობების ანუ ეს ერი არის ის შემთხვევაში EBITDA free cash რის მიხედვით ვითვლით გააჩნია რა ანუ კომპანია ის $10,000 $20,000 და $30,000 რომ შემდეგ წლებში უნდა მიიღო ის დადის კონკირებული 1 პლუს ხო დისკონტირება არის ფასის გარდაქმნა პერიოდში ესე წარმოვიდგინე დისკონტირება 1 პლუს პროცენტი ანუ ეს არის ეპიკის ფორმულა არის არის ხარისხი არის ხარისხი მოკლედ ეს არის MPV, რომელიც უნდა დავთვალოთ ჩვენ მაშინ, როდესაც ვიტვირთ სამომავლო cashflow-ს და ვაკეთებთ ამ კომპანიის შეფასებას. სტარტაპებში გაიგება 60-80% მე როგორც ვთქვი, იმიტომ რომ მაგალი რისკი არის. ხო, ნუ მე მაგაზე უკვე აღვიცა ყველას ფერო სხვადასხვა არის ის და მაგაზეების დავამერეო ეს ერი რამდენად სწორია, ი რამდენად სწორია და ანუ ეს იყო წელანასაც ფულის მოდი რომ მიდის მე საუბარი იმაზე და როგორ სწორებიცი სწორია ვიღე არ ვიღე სწორი და ამ სფეროში ვქო თანდენია და შეგული და ასე შემდეგ რა აშა რა არაბე მადლობა და ტაში დავა
Magnet, tu mamy się na zawodach.